ჩემს დროსაც ხელს აუხვევდნენ ხოლმე ბავშვებს, ჩემ თანაკლასელს აუხვიეს ხელი, რომ ის ხელი არ ეხმარა. ხო? ეს არ უნდა გავაკეთო ჩემ ოჯახს. ეს ბუნებამ ეგრე ქნა. სტრესი წვევს. ეს მისი კანონია. თუ ჩვენ ამის ძალას, ამას ძალას ჩამოვართმევთ და არ გვინდა გადავიტანოთ, მაშინ ეს ძალა მთლიანად აღარ წამოვიდა, ეს ხელი სუსტი გახდება. გამიგეთ? მარცვლად წერს, ყველაფერს შეუწყებთ ხელი მარცვლად წეროს, მაგრამ მეცაც გეტყვით. ხანდახან უთხარით ბავშვებს, რომ აბა მარჯვენა და მარცხენა ხელი ერთნაირად ამოწერავე. იმითიც ცადე დახატო, ამითიც დახატე. ხო? ფანქარი ხან ერთში, ხან ორში. ვეცადოთ განვავითაროთ ორივე. ორივე განვავითაროთ, ხო? ეს იქამდე უნდა მივიდეს, რომ რაღაცა დროს ჩვენ ხომ უნდა შევიცვალოთ ჯერ. აი ამ ხელმა რაღაცა უნდა გზა, მე ხელმა კიდე რაღაცა უნდა აკეთოს. აი ერთდროულად რაღაცას ვაკეთებ ორი ხელით. ეს ჩვენი განვითარების მომავალია და ბავშვები ამას გვიჩვენებენ. არა უგრძელო მარცხენა ხელი, წააქეზე კიდეც, უი მარცხენა ცაცია, უი რა კარგია. და ხანდახან არაცაციებს ცაციობა ასწავლე. ხო, ცაციებს მარჯვენაც ასწავლე, რომ ორივე ხელი ერთნაირად ძლიერი გახდეს. ეს ხელი მართლა სუსტია, ხო, ჩვენთვის. არ და გინდა ხანდახან ამითი გააკეთო და ვერ აკეთებ.